გახლავართ ეირი ელისაშვილი, გურამთავრად ქილაძის უნივერსიტეტის კანცლერი. მადლობა ყველას. დღეს შევიკრიბეთ მასტერკლასზე ძალიან საინტერესო თემით, როგორ დავიწყოთ ბიზნესი გუშინ. ეს დამაინტრიგებელი თემით და უაღრესად აქტუალური დღევანდელ პირობებში. მიხარია, რომ ასეთი დიდი ინტერესი გამოიწვია თქვენ შორის. უამრავი დარეგისტრირდა. და სხვანაირადაც უერთს წარმომედგინა ამ თემასთან დაკავშირებით ასეთი თემის ჟურნალის სპიკერის პირობებში, რომელსაც მე ახლა თქვენ წარმოგიდგენთ. მოგესალმებით ბატონო ერეკლე კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო ჩვენი ახალგაზრდებისთვის. გახლავთ გურამთავრად ქილაძის უნივერსიტეტის მოწვეული პროფესორი. იგი გახლავთ ინჯ ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი, ტურიზმის საკოორდინაციო საბჭოს წევრი, რომელსაც მას ბიზნესის სფეროში აქვს მრავალწლიანი გამოცდილება, როგორც საქართველოში, ისევე სხვა ქვეყნებში ტოპ მენეჯერის, ანალიტიკოსის და სხვა თანამდებობებზე მოღვაწეობის. მადლობა თქვენ. მე ძალიან მიხარია, რომ ასეთი ექსპერტისგან მიიღებთ თქვენ ძალიან კომპეტენტურ და საინტერესო ინფორმაციას. თუმცა სანამ ბატონი ერეკლე დაიწყებს საუბარს, ასევე 2 სიტყვით ჩვენს უნივერსიტეტზეც უნდა მოგახსენოთ ყველას, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი დამსწრე აუდიტორია არის სკოლის მოსწავლეები, მათ შორის უმეტესობა უფროს კლასელი, აბიტურიენტი, რომლებიც თუნდაც ის რომ დღეს ამ საინტერესო თემის და სპიკერის გამო არიან ჩვენთან ერთად და ასევე იმის გამო რომ არიან აი ამ არჩევანის წინაშე თუ რა სპეციალობა აირჩიონ, სად ჩააბარონ და სერიოზული გადაწყვეტილება აქვთ მათ მისაღები. დღევანდელი მასტერკლასიც არის ჩვენი იმ ღონისძიებების ფარგლებში და იმ მასტერკლასების ეგიდით, რაც ჩვენ ვთავაზობთ უფროს კლასელებს, რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება. მათ შეუძლიათ დაესწრონ დღევანდელ და ასე შემდეგ სხვა მასტერკლასებს და მოისმინონ, ნახონ, როგორი არის თითოეული სპეციალობა მათთვის, თუ არის შესაფერისი, ნახონ, როგორ შეიძლება ისწავლონ ეს ჩვენს უნივერსიტეტში. მე ვხედავ, ახლა აქ ცოტა რთულია გარჩევა, მაგრამ ვხედავ იმ ხალხსაც, ვინც უკვე და მეგობრდა ჩვენს უნივერსიტეტთან რაღაც ღონისძიებებში მიიღო მონაწილეობა, წინა კვირას ზოგიერთ მათგანს ადგილზეც უმასპინძლეთ, ჰქონდა ტური უნივერსიტეტში და იმიტომ რომ ჩვენ უკვე გქონდა მაგალითად ერთი ღონისძიება აბიტურიენტებისთვის, გქონდა მასტერკლასი ჩინურ ენაში და რამდენიმე აქედან უკვე ვიცანი, რომელიც სულ აქტიურობს და ვიცი რომ უნდა ჩვენს უნივერსიტეტში მოხვედრა, მათ წარმატებებს უსურვებ და თითოეულ თქვენგანს, ვინც დღეს აქ ხართ. რა სპეციალობები შეიძლება ისწავლოთ უნივერსიტეტში? ამას მოკლედ მოგახსენებთ. ჩვენ გვაქვს ბიზნესის, ტურიზმის, ფსიქოლოგიის, სამართლის და ჟურნალისტიკის სპეციალობები და უნივერსიტეტი იმასთან ერთად, რომ არის ძალიან უაღრესად მეგობრული, უშუალო და სტუდენტებზე ორიენტირებული გარემო, ამავდროულად გთავაზობთ მნიშვნელოვან ფინანსურ შეღავათსაც თუ აირჩევთ ჩვენს უნივერსიტეტს. ჩვენ გვაქვს შიდა გრანტები, 70%-იანი სახელმწიფო გრანტის მფლობელი სტუდენტებისთვის, 50%-იანი გრანტის მფლობელი ვინც მოიპოვებს ამ გრანტებს მათთვის, ასევე სტიპენდიები, ოქროს და ვერცხლის მედალოსნებისთვის და სხვა რიგი შეღავათები. ეს თქვენ შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზეც ნახოთ, მეც აღარ
არ შევეხები, თუმცა რა თქმა უნდა მთავარი ის არის რომ ჩვენ გიწყობთ ხელს აბიტურიენტებს რომ სწორი არჩევანი მიიღოთ და მეორე ის რომ მოიპოვოთ გრანტი. ამისათვის ჩვენ გვაქვს მიმდინარე გამოცხადებული აბიტურიენტების მოსამზადებელი კურსი, ექსპრეს კურსი სრულიად უფასოდ, სადაც ჯერ კიდევ მიმდინარეობს რეგისტრაცია და აი უნივერსიტეტი სრულიად უფასოდ მოამზადებს ყველა დაინტერესებულ, რა თქმა უნდა, ადგილების რაოდენობა შეზღუდულია, ამიტომ დროულად უნდა დარეგისტრირდეთ, ვისაც ეს გაინტერესებთ. და გექნებათ შესაძლებლობა რომ ამისთვის მოემზადოთ. ყველას გისურვებთ წარმატებებს, რა თქმა უნდა. ამის გარდა მე არ შემიძლია არ შევეხო ერთ სიახლეს, რაც უნივერსიტეტში არის. ჩვენი უნივერსიტეტის თანადამფუძნებელი გახდა საერთაშორისო საგანმანათლებლო ჯგუფი, ჩინეთის საერთაშორისო განათლების ჯგუფი, რაც უაღრესად ახალ პერსპექტივებს და ფართო საერთაშორისო არეალზე ფართო შანსებს თავაზობს თავრთხილაძის უნივერსიტეტის კურსდამთავრებულებს, მით უმეტეს რომ ჩვენთან ისედაც ძალიან მაღალია კურსდამთავრებულების დასაქმების დონე, 87%-ზე მეტია, რაც იმაზე მეტყველებს რომ ჩვენთან სწავლება მიმდინარეობს თეორიულთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი კეთდება პრაქტიკულ სწავლებაზე და ბატონი ერეკლეც როგორც ერთ-ერთი მსხვილი ბიზნესის წარმომადგენელი არის ჩვენი პარტნიორი, ჩვენი კურსდამთავრებულების დასაქმების კუთხით. ამ სიახლესთან ერთად, რაც მე თქვენ ახლა მოგახსენეთ ჩინეთის საერთაშორისო განათლების ჯგუფის შემოსვლასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ დავნერგეთ ჩინური ენის სწავლება და იმასთან ერთად, რომ ჩვენთან სხვა უცხო ენებიც, მაგალითად ინგლისური ისწავლება კარგ დონეზე, ასევე საკმაოდ მაღალ დონეზე დაეუფლებიან ჩვენი სტუდენტები ჩინურ ენასაც, რაც კიდევ ახალ პერსპექტივებს გაუხსნით ჩვენ სტუდენტებს. იცით თქვენ ალბათ, რომ ჩინური ენა ერთ-ერთი პრესტიჟულიც არის და საკმაოდ ძვირადღირებულიც ამ ენის შესწავლა, თუმცა ჩვენი უნივერსიტეტის სტუდენტებს შეუძლიათ ესეთი ჩვენი ძალიან მისაღები სასწავლის საფასურის პირობებში ყოველგვარი დამატებითი ხარჯის გარეშე ისწავლონ და ასევე ძალიან ბევრი შესაძლებლობა აქვთ წინ უფასო სტაჟირება გაიარონ ჩინეთში სხვადასხვა წამყვან უმაღლეს სასწავლებლებში. მე მეც აღარ გავაგრძელებ, მადლობა ყურადღებისთვის. ბატონო ერეკლე, კიდევ ერთხელ მადლობა, ცოტა თქვენი დრო წავიღე უკაცრავად. არ არის პრობლემა, მადლობა, საინტერესო ინფორმაცია დაგხვებული ვარ. გამოიყენებენ აუდიტორია ისეთი რომ კი დანარჩენი რა თქმა უნდა თქვენ შეგიძლიათ უკვე თვითონ უნივერსიტეტის ვებგვერდიდან, Facebook გვერდიდან გაიგოთ და ახლა მზად ვართ ყველანი რომ მოისმინოთ დღევანდელი მასტერკლასი. კი ბატონო, დავიწყოთ მაშინ ყველას მოგესალმებით კიდევ ერთხელ და მოდი დროს აღარ დავკარგო, პირდაპირ გადავიდეთ თავარ თემებზე. დაახლოებით რომ ისოდე დღის განრიგან ლექციის განრიგი ესეთი იქნება. ძალიან მოკლედ ვისაუბრებ პირველ რიგში რა უნარები არის საჭირო, როგორც ბიზნესის განვითარებისთვის და დაწყებისთვის. მინდა იცოდეთ, რომ ეს უნარები აუცილებლად გამოგადგებათ არა მხოლოდ კარიერული ზრდისთვის, არამედ პირად ცხოვრებაში და სოციალურ ცხოვრებაში, ამიტომ კარგი იქნება თუ ბიზნესით არ ხართ დაინტერესებული, ყოველ შემთხვევაში ცხოვრებაში განივითაროთ ეს უნარები ზოგადად. და აგრეთვე ვისაუბრებ, გაგიზიარებ ჩემს გამოცდილებას, როგორც იმ ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი თუ რა სტრატეგიები დავსახეთ, მაგრამ მინდა გესმოდეთ ყველას, რომ სტრატეგია თითოეულ კომპანიისთვის არის, წარმატებულ კომპანიაზე მაქვს საუბარი, ყველასთვის უნიკალური, ანუ არ არსებობს ესე მარტივად ვთქვა, რომ ერთი სტრატეგია და ამ სტრატეგიას უნდა გაყოს ყველა კომპანია. სისულელი ეგრეთ შემთხვევაში ყველა დაიზეპირებდა ამ ფორმულას და ყველა წარმატებული ბიზნესმენი იქნებოდა, ან ყველა წარმატებული ბიზნესი ექნებოდა. უბრალოდ არის რაღაცა საერთო, რაც ყველა შემთხვევაში ყველა წარმატებულ ბიზნესმენს იქნება ის თუ ყველა წარმატებულ ადამიანს პროფესიონალს ახასიათებს. და ეს პირველ რიგში გამომდინარეობს მათი უნარებიდან. ზოგადად, ახლა
იცვლება ნენელა განსაკუთრებით დასავლური განათლება იცვლება ამ მიმართულებით. ნაკლებ ყურადღებას უთმობენ უკვე ტექნიკურ ცოდნას და მეტ ყურადღებას უთმობენ ისეთი უნარების განვითარებას, რაც საჭიროა ადამიანისთვის. ამ უნარებზე, რა თქმა უნდა, ვისაუბრებ ყველაზე დიდი ნაწილი ლექციისას. და რატო არის ეს საჭირო, ამასაც აგიხსნით ერთ-ერთი ინსტიტუტი, ეს არის კარნეგის ტექნოლოგიების ინსტიტუტის კვლევა არის ესეთი, ძალიან საინტერესო, ძალიან ხშირად მომყავს ხოლმე ეს ციტატა, მათი კვლევის მიხედვით ადამიანის ფინანსური წარმატების დაახლოებით 85% მოდის ისეთი დრეკადი უნარები დავარქვა და ამას აგიხსნით რა არის, როგორიც არის ადამიანური ინჟინერია, ანუ ადამიანების მართვა. მოწვარ გამიგეთ მართვა ანუ მენეჯმენტი და როგორც კონტროლი. აგრეთვე ადამიანის ხასიათისგან და ბუნებისგან და აგრეთვე ისეთი უნარები როგორიც არის კომუნიკაცია ან მოლაპარაკების უნარი ან პრეზენტაციის უნარი, რაც შეგიძლიათ დააკვირდეთ თუნდაც პოლიტიკოსებს ყველას არა კარგად ჩამოყალიბებული ან თუნდაც ჟურნალისტებს, ანუ ეს ის უნარებია, რომელიც აუცილებლად გამოგადგებათ კარიერაში და მხოლოდ 15% თქვენი ფინანსური წარმატების იქნება განპირობებული ტექნიკური ცოდნისგან. ეს ტექნიკური ცოდნა არის, აი მაგალითად IT რო ერკვევა, თქვა კომპიუტერში და რაღაცა მექანიკაში ან რაღაცა პროგრამებში. ანუ რეალურად ამ პროგრამების სწავლა ყველა შეუძლია, ეს არის ნებისმიერ გადაშალე წიგნი და ახლა რატო არის უნივერსიტეტი საჭირო, მარტო წიგნის კითხვაზე რო იყოს საუბარი, ყველა წაიკითხავდა წიგნს და ყველა გენიოსი გამოვიდა და უნივერსიტეტი საშუალებას გაძლევთ, რომ განივითაროთ ადამიანებთან ურთიერთობის უნარი, რაც აუცილებელი იქნება ცხოვრების აბსოლუტურად ყველა ეტაპზე. ხო და მინდა რომ ვისაუბრო აი რამდენიმე ამ უნარზე და გადავალ პირველ რიგში რჩევების სახით მოგცემთ, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებიდან ძალიან წდება გული რომ ვიღაცა არ მყავდა მენტორი ასე ვთქვათ, რომელმაც თავის დაცაწყისშივე რაღაცა რჩევებს მომცემდა და საშუალებას მომცემდა, რომ სწორი მიმართულებით განვითარებულიყავი. პირველ რიგში დავიწყებ ესე, რომ რასაც ვაკვირდები, ჩემი თანამშრომლებიდან იქნება ეს თუ ჩემი კოლეგებიდან, ყველაზე ფინანსურად წარმატებული ადამიანი, ვინც არის, ყველაზე ადრე დაიწყო მუშაობა. შესაბამისად, საქართველოში ისეთი იყო, რომ ბავშვია რა თქმა უნდა მუშაობა. და ძალიან არ მოყვარს ესეთი მიდგომა, იმიტომ რომ რაც უფრო ადრე დაიწყეთ მუშაობას, დააქვევით, რომ არ აქვს მნიშვნელობა, როცა პირველ სამსახურზე არის საუბარი. არ აქვს მნიშვნელობა სად იმუშავებთ და რა პოზიციაზე, იმიტომ რომ აქ თავარი ის კი არ არის, რომ რა დონის პროფესიონალი იქნები და რა საფეხურზე, არამედ ის რომ ჩადგებით მუშაობის რეჟიმში და გაუგებთ გემოს რა არის პასუხისგებლობა, რა არის მოვალეობა, როცა გაქვს რაღაცა და ამიტომ გირჩევთ, რომ ადრეული ასაკიდანვე დაიწყოთ მუშაობა ნებისმიერ თანამდებობაზე, ნებისმიერ პოზიციაზე, იქნება ეს თქვა გაყიდვების კონსულტანტი თუ რამე სხვა. აქვე დავამატებ და უკვე ახსენეს, რომ იმ ჯგუფი და თავრთხილად უნივერსიტეტი თანამშრომლობს, უკვე გავაფორმეთ მალე მემორანდუმს და საშუალება გექნებათ იმ შემთხვევაში თუ ჩააბარებთ უნივერსიტეტში, თუნდაც სტაჟიორობა გაიაროთ ჩვენს ერთ-ერთ სასტუმროში, ამ ეტაპისთვის ჩვენ გვაქვს 4 გახსნილი სასტუმრო და კიდევ 2 სასტუმრო შეგვემატება გაისად. სხვადასხვა პოზიციებზეც, ამაზე რა თქმა უნდა მოგვიანებით ვისაუბრებთ თუ დაინტერესებულები იქნებით. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტისთვის, თუნდაც პირდაპირ სტუდენტობის პერიოდშივე გარკვეული სტაჟირება და ამასაც ჩვენთან დიდი მნიშვნელობა ენიჭება პრაქტიკულ ნაწილს და ბატონი ერეკლე როგორც ბიზნესში, ასევე ძალიან კომპეტენტურია ტურიზმის მიმართულებით და ეს რა თქმა უნდა ჩვენი ორივე სპეციალობის სტუდენტებისთვის ეს თანამშრომლობა ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, თუმცა არ გეგონათ თუ სასტუმროში დაიწყეთ პირველ სამსახურს, ეს აუცილებლად ამ მიმართულებით უნდა წახვიდეთ. ეს არის რა თქმა უნდა თქვენზე დამოკიდებული, მაგრამ აუცილებელია რომ დაიწყოთ რაც შეიძლება ადრე მუშაობა. მე მაგალითად ჩემი პირველი სამსახური თუ არ ვცდები იყო ბიბლიოთეკაში წიგნებს ვალაგებდი, არაფერს არ მიხდიდნენ, მაგრამ ჩემთვის ეს იყო რაღაცა მოვალეობა რომ გაქვს უკვე გები რაღაცა ფორმაში. აი აქედან იწყება შენი პროფესიული განვითარება. მეორე რჩევა, რასაც მოგცემდით და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი უნარი, რაც შეიძლება რომ განვითაროს ნებისმიერმა ადამიანმა, ესა ლიდერობის უნარი. ახლა ძალიან შორს შეიძლება წაიყვანოს ამ თემამ, ამიტომ არ მინდა ვისაუბრო დეტალურად, ზოგადად ვიტყვი რომ არსებობს ორი სკოლა, ზოგი ფიქრობს რომ ლიდერად იბადები, ზოგი ფიქრობს რომ ლიდერად იზრდები. ჩემი აზრით სწორი პასუხია ორივე, გარკვეულწილად რაღაცა გააქვს ადამიანს ლიდერული ნიჭი, მაგრამ ყველა ნიჭი ჭირდება განვითარება. თითოეულ ადამიანში არის ლიდერი. უბრალოდ უნდა მოძებნო რა სახის ლიდერი ხარ შენ და როგორ უნდა განავითარო აი ეს ამ სახის ლიდერობა შენში.
და ნუ გონიათ რომ ყველა აუცილებლად ერთნაირი უნდა იყოს, ყველა ძლიერი ლიდერი ერთნაირი არ ყოფილა. ამიტომ თქვენც ნუ იქნებით მაინდა-მაინც დასაფულები იმით, რომ თქვენ არ გევხართ, არ ვიცი, ნაპოლეონს ან ვინმე ასეც. მაგრამ აი არსებობს გარკვეული სავარჯიშოები დავარქვათ ამას, თუ როგორ შეიძლება ეს უნარი განევითაროთ. მაგალითად, ქალბატონო ელი მახსენა, რომ უკვე 1-2 სტუდენტი არის, რომელიც ძალიან აქტიურობს. აი აქ უკვე გამოიკვეთა ვიღაცა ლიდერი, იმიტომ რომ როგორც კი თქვენ აქტიურობთ, თქვენ ამითი უკვე იწერთ ქულებს როგორც ლიდერი. ეს არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ზედმეტად უნდა იაქტიუროთ. არ პირიქით მოერიდეთ, რომ იყოთ ხელოვნურები, პირიქით იყავით, რაც შეიძლება ბუნებრივი, მაგრამ ბუნებრივად ეცადეთ, რომ იყოთ აქტიურები და არ იყოთ მორცხვები, იმიტომ რომ ეს არავის არ გარგეთ არც თქვენ და არც სხვა ადამიანებს. და კიდე ერთ-ერთი მაგალითით როგორ შეიძლება განევითაროთ თქვენში ლიდერი, ეს იქნება, რომ იყოთ ხშირად მოხალისი ადამიანი. არ ვიცი, რამდენჯერ გქონიათ შემთხვევა, როდესაც მასწავლებელი მაგალითად იკითხავს რაღაცა კითხვას, თქვენ პასუხი იცით, მაგრამ გეზარებათ პასუხის გაცემა. არ დაგეზაროთ, აიწიეთ ხელი და გაიცით პასუხი. ან მასწავლებელი დაგავალებს დამატებით სამუშაოს, რომელიც თქვენ არაფერში არ ჭირდებათ, ან პლუს ბონუს ქულები, იმიტომ რომ კაი ფულა შეიძლება გქონდეთ. მაინც აიწეთ ხელი და დაიმატეთ ეს დამატებითი სამუშაოები. ამითი განევითარებთ თქვენს ლიდერობის უნარს და გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შეიძლება ახლა ვის უნდა დამატებითი სამუშაო შაბათ-კვირას და წარმოგიდგენთ, მას შორსა შეიძლება მეგობრებთანაც გართობა, მაგრამ აი ზუსტად აი ამ პერიოდში ვითარდება ადამიანი, როდესაც გამოდის ის კომფორტის ზონიდან და ეს იქნება ჩემი შემდეგი რჩევა, რომელიც მინდა რომ ძალიან ახლოს მიიტანოთ გულთან. ყოველთვის ეცადეთ რომ გამოხვიდეთ თქვენი კომფორტის ზონიდან, იმიტომ რომ მხოლოდ მაშინ, როდესაც თქვენ წუხდებით და აკეთებთ იმასაც არ იცით, აკეთებთ იმას, რაც არ გსიამოვნებს, ან თქვენთვის უცხო არის, ზუსტად მაგ დროს ვითარდებით და ზუსტად მაგ დროს სწავლობთ ხოლმე. ამიტომ როგორც კი გაჩნდება რაღაცა ისეთი და ჩემთვის მაგალითად მოგიყონ ჩემს პირადი ცხოვრებიდან ყველაზე ორჯერ გამოვედი ძალიან კარგი კომფორტის ზონიდან და ორჯერ როდესაც ამერიკაში წავედი სასწავლებლად პირველად როდესაც ბოსტონის უნივერსიტეტში ჩავაბარე და ძალიან არ მინდოდა წასვლა ვერც წარმოიდგენთ როგორ არ მინდოდა ლამის იყო თვითმფრინავიდან გადმოხტისი არ მინდოდა მაგრამ ზუსტად იმითი რომ წავედი და დაახლოებით პირველივე კვირა შევეგუე იქაურობას და უმეგობრდი ჩემს ამხანაგებს რომელთანაც დღესაც ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს და ზუსტად აი იმ პერიოდიდან დაიწყო ჩემი ზრდა და განვითარება როგორც პიროვნების როგორც პროფესიონალის და დღემდე გრძელდება ეს პროცესი და მეორე შემთხვევა იყო კვლავ როდესაც დავტოვე საქართველოს და წავედი უკვე კორნელის უნივერსიტეტში სასწავლებლად მაგრამ ეს იყო თავიდან ბოლომდე ჩემი სურვილი და კომფორტის ზონიდან იმით გამოვედი რომ მაშინ მუშაობდი EBRD-ის მიერ დაფინანსებულ ორგანიზაციაში ქონდა საკმაოდ კარგი ხელფასი, არანაირი სტრესი არ იყო ჩემს სამსახურში, ხშირად მქონდა თავისუფალი დრო, ძალიან კარგ გარემოში ვიყავი, კარგ განათლებულ ადამიანებთან, თავის საქმის პროფესიონალებთან და რაღაცა მომენტში, წარმოგიდგენთ, რომ მქონდა რომ მეკითხა წიგნებიც, არ ვიცი, რაღაცა მეგრულს სწავლობდი ონლაინ, რაღაცა დრო მქონდა და ამ დროს კარგი ხელფასიც მქონდა, კარგი გარემო და მივხვდი რომ იმდენად შევიქმენი ეს კომფორტის ზონა რომ უკვე წინ ვეღარ ვითარდებოდი, ვეღარ ვიზრდებოდი და რა თქმა უნდა არასასიამოვნოა ყველაფერს ვტოვებ, მაგრამ რომ მივხვდი რომ აი უკვე საჭირო იყო რომ ან დავრჩებოდი ესე, ან გამოვიდოდი ამ კომფორტის ზონიდან და განვითარდებოდი და ზუსტად ამან შეუწყო ხელი იმას რომ მე დღეს ვარ ძალიან დიდი და წარმატებული კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი. ამიტომ კვლავ კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ყოველთვის ეცადეთ რომ გამოხვიდეთ კომფორტის ზონიდან და ასე განვითარდებით და წახვალთ წინ. ეხლა რადგან ეს თავარი რჩევები ასე თუ ისე გითხარით, რომელიც მინდა რომ დაიმახსოვროთ და კიდე ერთი უნარი არა უფრო თვისება, რაც კი ზოგიერთ ადამიანს ბუნებით აქვს, ზოგიერთს გამომუშავება ჭირდება, მაგრამ ჩემი გამოცდილებით ამაზე მუშაობა ყოველთვის დაგჭირდებათ, ეს არის გინდა არა თავმდაბლობა. იმიტომ რომ და მაგალითაც მოგიყვანთ ჩემი გამოცდილებიდან ერთ-ერთ სასტუმროში მაგალითად ერთი ძალიან კარგი და წესიერი თანამშრომელი ყავდა ახალგაზრდა ბიჭი, რომელმაც დაიწყო მუშაობა ჩვენთან განჯრების წმენდავად. იმდენად პატიოსანი იყო და იმდენად კარგად ასრულებდა თავის საქმეს, რომ ძალიან მალე დაინიშნა უკვე დალაგების უფროსად. იმ დალაგების როგორც დალაგების უფროსი, იმდენად კარგი აღმოჩნდა, იმდენად წესიერი, მონდომებული და იმდენად სამაგალითო თანამშრომელი, რომ ძალიან მალე დავნიშნეთ მე თვითონ სასტუმროს დირექტორად, ანუ ყველაზე მაღალი პოზიცია რაც შეიძლება იყოს. მაგრამ ზუსტად აი ეს სწრაფმა წარმატებამ სამწუხაროდ ძალიან ცუდი შედეგი გამოიღო და ადამიანმა უკვე ცუდად დაიწყო გამოყენება თავისი ძალაუფლების
მანქანის ნომრებით შეცვალა დირექტ დააწერა თავის დირექტორობას რომ გაუცვალოს ხაზი და რა თქმა უნდა დაიკარგა ის თავმდაბალი და წესიერი პატიოსანი ადამიანი. ამიტომ რაც უფრო დიდ წარმატებას მიაღწევს ცხოვრებაში, მით უფრო რთული იქნება რომ შეინარჩუნოთ თავმდაბლობა, მაგრამ ისიც უნდა გაახსოვდეთ რომ არავის არ უყვარს ამპარტავან ადამიანთან ურთიერთობა. და რა თქმა უნდა სხვადასხვა მეთოდები შეიძლება არსებობდეს ამისთვის, მაგალითად ყოველთვის ეცადეთ რომ ისაკეთოთ რაც შეიძლება თქვენ კომპანიაში ყველაზე სიტყვაზე დაბალ საფეხურზე მყოფ ადამიანმა აკეთოს თუნდაც არ ვიცი დაალაგებს მე მაგალითად არაერთხელ ყოფილა რომ შეცვლა საჯარო საფეხურში და დამინახავს თქვა ბინძური სიტყვაზე უნიტაზი ამეღია ჩოთკი და ჩემი გამირეცხავს არა იმიტომ რომ არ ჩემი ზურგავსული ყავდა რომელიმე თანამშრომლის მეთხოვა ეს უბრალოდ ამითიც საკუთარ თავს ვახსენებ რომ არასდროს მე არ დავავალებ ჩემს თანამშრომელს ისეთ რაღაცას რასაც პირადად მე ვერ ვიკადრებ რომ გავაკეთო. და ამიტომ დაიმახსოვრეთ ყოველთვის რომ როგორი წარმატებულიც არ უნდა იყოს, ხალხს არც არ ეყარები თუ თქვენ არ იქნებით თავმდაბალი. ახლა რადგან ეს უნარები და რჩევები ასე თუ ისე გითხარით, მოდი გადავიდეთ უკვე ტექნიკურ ნაწილზე, თუმცა აქაც არა ტექნიკური ნაწილიც ურევია, რომ რა უნდა ვიცოდეთ, როცა ვიწყებთ ახალ ბიზნესს. ჯერ გავიწყოთ იქიდან, რომ არავის არც წარმატებული ადამიანი თუ არ ჩავთვლით მილიარდიდან ერთი ადამიანი რო ავიღოთ ყველა ადამიანი იწყებს საიდანღაც ანუ არავის არ გეგონოთ რომ დაამთავრეთ უნივერსიტეტს და მაშინ მზადხართ რომ დაიწყოთ რაღაცა დიდი კომპანია და ასე შემდეგ თუ რა თქმა უნდა მზადხართ რომ პირველივე ჯერზე განიცადოთ კრახი ეს არ არის ცუდი პირიქით რაც უფრო მეტ დაბრკოლებას გადააწყდებით ცხოვრების დასაწყისში თუნდაც უნივერსიტეტში სანამ ხართ პირიქით დაუშვით რაც შეიძლება მეტი შეცდომა ჯობია ეხლა დაუშვათ სანამ ახალგაზრდები ხართ და სანამ ჯერ კიდევ უნივერსიტეტის ნიჟარაში იქნებით ასე ვთქვათ ვიდრე როცა გამოხვალთ უკვე გარეთ და დაიწყებთ უკვე დამოუკიდებელ ცხოვრებას. მაგრამ აუცილებელია რომ გქონდეთ განათლება და აუცილებელია რომ გქონდეთ გამოცდილება. განათლების მიღება იწყება უნივერსიტეტიდან, ну, სიმართლე გითხრათ უკვე სკოლიდან იწყება რა თქმა უნდა. უნივერსიტეტი არის უმთავრესი ნაბიჯი თქვენ ცხოვრებაში და აი ამ პერიოდშივე გირჩევთ რომ მიიღოთ გამოცდილება რაც უკვე გითხარით. როდესაც უკვე გადავიდეთ ახლა თვითონ თემაზე, ბიზნესის დაწყებაზე. როდესაც იწყებთ ბიზნესს, არის 4 მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც საკუთარ თავს უნდა დაუშვათ და 4-ვე კითხვაზე აუცილებელია რომ პასუხი იყოს კი. პირველი კითხვა შედარებით მარტივი და გასაგებიც არის, რამდენად გაკეთებადია ეს საქმე. ანუ დაუსვით, შეიძლება მოგაფიქრდეთ რაღაცა ბიზნესი, მაგრამ არის თუ არა ეს ფიზიკურად შესაძლებელი, ტექნოლოგიურად, არის თუ არა ამ ბიზნესისთვის ბაზარი. ანუ როდესაც რაღაცა შექმნი შეიძლება მართლა კარგი იდეა იყოს, მაგრამ ის მორგებული არის თუ არა ის პროდუქტი იმ ბაზარს, სადაც ამ ბიზნესს აწარმოებ. იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე რომ აი ერთ-ერთი მაგალითს გეტყვი ერთი გერმანელი კაცი იყო, რომელსაც უნდოდა რომ შემოეღო თვითმფრინავით ტაქსები საქართველოში. შეიძლება იდეა კარგი არის, მაგრამ რამდენად არის საქართველო იმდენად მდიდარი ქვეყანა, სადაც ტაქსი თვითმფრინავით ივიან ხოლმე აქეთ-იქით ხალხი, რა თქმა უნდა არ არის. ამიტომ იდეა შეიძლება კარგია, მაგრამ არ არის გაკეთებადი ეს საქართველოში. მეორე კითხვა, რომელსაც უნდა ვაპასუხოთ, არის ღირს თუ არა ამის გაკეთება. ეს ნაწილი ეხება ძირითადად ფინანსურ ნაწილს. ანუ შეიძლება საინტერესო ბიზნეს გეგმა იყოს, ძალიან საინტერესო იდეა გქონდეთ, მაგრამ თუ ის არ იქნება წარმატებული ფინანსურად, მაშინ მას აზრი არ აქვს. ბიზნესი ყოველთვის უნდა იყოს ფინანსურად წარმატებული, ამ შემთხვევაში ის ბიზნესი არ არის. და კიდევ მესამე კითხვა, რომელიც უნდა დავუშვათ თავს, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა. შევძლებ თუ არა მე ამის გაკეთებას. ძალიან ბევრი ადამიანი მინახავს საქართველოში, რომელმაც დაიწყო თითქოს ერთი წვრივ კარგი და წარმატებული ბიზნესი უნდა ყოფილიყო, თითქოს რაღაცა სწორად აკეთებდა, მაგრამ ერთ-ერთი პრობლემა ის იყო, რომ თვითონ ეს ადამიანი არ იყო ამ ბიზნესისთვის შექმნილი. და ხშირად ეშლებათ ხოლმე ადამიანს, ამიტომაც არის აუცილებელი, რომ საკუთარ თავს იცნობდე ძალიან კარგად. ამაზე მოგვიანებით კიდევ ვისაუბრებ ცოტათი, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია საკუთარ თავს კარგად იცნობდე იმისთვის, რომ წარმატებული იყოს შენ საქმიანობაში. და მეოთხე კითხვა, რომელზეც აუცილებლად აგრეთვე პასუხი უნდა იყოს დადებითი, ეს არის ნამდვილად გინდა თუ არა ამის გაკეთება. აი მაგალითისთვის საქართველოში ტურიზმი კარგი მაგალითი არის. ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ სფეროში და აი დამსწრეთა შორის არის ერთ-ერთი ტურიზმის ინდუსტრიის წარმომადგენელი და მეთანხმება, რომ ძალიან ბევრი ადამიანია საქართველოში დასაქმებული ამ ინდუსტრიაში, რომელიც ამ ინდუსტრიაში უბრალოდ არ უნდა იყოს. ანუ არის მხოლოდ იმიტომ, რომ ან სხვა გზა არ ქონდა, ანუ ბოლოდ ფინანსურად აინტერესებდა და მეტი არაფერი
იმისთვის რომ წარმატებული იყოს თქვენი საქმიანობა, აუცილებლად თელისწულით და გულით უნდა გიყვარდეს ის. ანუ ეს უნდა იყოს თქვენი ასე ვთქვათ მოწოდება ცხოვრებაში და დასვით ხოლმე ესეთ კითხვა, მაგზნებს თუ არა აი ეს სამუშაო. თუ არ აი რაღაც ნაპერწკალს არ კიდევთ ხოლმე ეს სამსახური, ანუ ეს სფერო თვითონ. ესე იგი მთლად ბოლომდე არ ხართ დარწმუნებული რომ თქვენ ამას ეკუთვნით და შესაბამისად დიდი ალბათობაა რომ ისეთი წარმატებული არ იყოთ როგორც საჭიროა. ეხლა გადავიდეთ, ეს არის 4 უმნიშვნელოვანესი კითხვა, 4-ვეზე პასუხი უნდა იყოს დადებითი. რა თქმა უნდა, აქვე საჭირო არის მე როგორ დამატებით ლექციებს არ დავიწყებ, თითოეული მათგანი არის ცალკე ლექცია და მეცაც გეტყვი რამდენიმე ლექცია შეიძლება დაეთმოს თითოეულ მათგანს. უბრალოდ გადავიდეთ აი ეს მესამეზე, რომელზეც გელაპარაკებოდით, ვინ ანუ კითხვა შევძლებთ თუ არა მე ამის გაკეთებას და რატო არის საჭირო რომ საკუთარ თავს იცნობდე ძალიან კარგად და აქ საუბარი არის არა მხოლოდ იმაზე რა მოგწონს და რა არ მოგწონს. არამედ მიუხედავად რომ არ არსებობს სწორი და არასწორი ხასიათი, თითოეულ ხასიათს აქვს თავისი დამახასიათებელი თვისებები, რომლის პლუსის და მინუსის უნდა იცოდე და უნდა იცოდე როგორ უნდა აკონტროლო და როგორ უნდა გამოიყენო შენი ხასიათი, შენი ბუნება იმისთვის რომ მიაღწიო წარმატებას. ამისთვის არსებობს ძალიან ბევრი ტესტები არსებობს, მაგალითად personality test MBTI ქვია ეგრე, რომელიც გეუბნება თუ როგორი ბუნების ადამიანი ხარ. და ამას მაგალითად უკვე ძალიან ხშირად შემოვაქვთ ხოლმე უნივერსიტეტებში რომ მიდი ჩაატარე და უკეთესად შეისწავლე საკუთარი თავი. გარდა ამისა, რატო არის საჭირო, როდესაც ბიზნესი იწყებთ და ძალიან ხშირად ყოფილა რომ აი ადამიანი ამბობს რომ მაქვს იდეა, მაგრამ აი არავინ არ დააფინანსებს, ან მაქვს იდეა, მაგრამ აი ეს არ ვიცი. ამიტომ არის სამი კითხვა, სამი საშუალება, რომელიც დაგეხმარებათ რომ შექმნათ სწორი ფორმულა ბიზნესისთვის, ასე ვთქვათ. როდესაც ვთქვათ გადაწყვეტილი თუ დაიწყეთ ბიზნესს, უნდა გესმოდეთ რომ შეუძლებელი ერთმა ადამიანმა იცოდეს ყველაფერი. რომ ციცოდეს ყველაფერი, ყველაფერს მაინც ვერ გააკეთებს. ამიტომ აუცილებელია რომ გქონდეთ ძლიერი გუნდი, ანუ ის გუნდი, რომელიც არ იქნება ძალიან მნიშვნელოვანია თქვენაირი არ იქნება თქვენი გუნდის წევრები, პირიქით იქნება განსხვავებული. და რაც თავარი არის, შეგავსებთ, ანუ მაშინ როდესაც გაქვთ რაღაც სისუსტეები, სულ არ არის აუცილებელი რომ თქვენი სისუსტეები გამოასწოროთ და ძლიერ მხარეთ გადააქციოთ. დარჩეთ სისუსტეით, მაგრამ მოძებნეთ ადამიანები, რომელსაც თქვენი სისუსტე ექნება ძლიერ მხარეთ ჩამოყალიბებული. მაგალითად, სულ არ არის აუცილებელი რომ ფინანსისტი ძალიან კარგად ერკვეოდეს, აუცილებელი რომ ერკვეოდეს, მაგრამ ძალიან კარგი ბუღალტერი რომ იყოს, არ არის აუცილებელი. ან თუნდაც მარკეტერი. ამიტომ მოძებნით ის ადამიანი, რომელიც აი ამ სუსტხარეს შეავსებს, ან პროდუქცია არ გამოდიოდეს. მეცაც გეტყვით, რატომღაც ხშირად აიგივებენ ხოლმე ლიდერს და მენეჯერს ერთმანეთს. არ არის ეს ერთი და იგივე. შეიძლება იყოს ძალიან კარგი ლიდერი, მაგრამ არც ეს კარგი მენეჯერი ან პირიქით. ამიტომ ყოველთვის იცოდეთ ხოლმე თქვენი სუსტი მხარეები და მაგის მიხედვით შეავსეთ ხოლმე ეს სუსტი მხარეები. აი სამი საშუალება, რომელიც მე გაითვალისწინოთ, ეს არის სამი კითხვა. პირველი, ვინ ვარ მე? ამაზე უკვე ვისაუბრე და ამაზე არ გავჩერდები. მეორე კითხვა ეს არის რა ვიცი? რეალურად თუ საიწყებთ რამე ბიზნესს, ამიტომაც არის საჭირო გამოცდილება, რაც რომ მრავალფეროვანი გექნებათ გამოცდილება, მით უფრო მიხვდებით რა არის თქვენი ასე ვთქვათ მოწოდება ცხოვრებაში. როდესაც იწყებთ მუშაობას, ყოველთვის უნდა ზოგადად ნებისმიერი წარმატებული ადამიანი რო აიღოთ, აი რეალურად წარმატებული ადამიანი, იქნება ეს ცნობილი ადამიანი თუ არა, ყველა ადამიანმა დაიწყო პირველ რიგში რაღაცა დაბლიდან და დაიწყო ეს არ არის დამთხევა, ზუსტად იმ ინდუსტრიაში, სადაც მიაღწია დიდ წარმატებას. ამის მაგალითი ძალიან ბევრია, თუნდაც ოპრა ვინფრი რო ავიღოთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი მედია მაგნატი მსოფლიოში. დაიწყო ჩვეულებრივად გადაცემის წაყვანა. ზუსტად იმით რომ გადაცემის წაყვანა დაიწყო ტელევიზიაში მუშაობდა და ასე შემდეგ შეიძლება ის გამოცდილება ის ცოდნა რაც მოგვიანებით გამოადგა მას იმისთვის რომ უკვე შეექმნა თავისი ჟურნალი, გაზეთები და ტელევიზიაც კი. რალფ ლორენი არის ჩემი ერთ-ერთი მაგალითი, ადამიანი რომელმაც დღეს ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბრენდია და ყველა ძალიან დიდ პატივსაცემს და ძალიან მოთხოვნადი არის. რეალურად ძალიან ღარიბი ბიჭი იყო, რომელმაც უბრალოდ კერავად დაიწყო მუშაობა Brooks Brothers-ში. ეგ არის საკმაოდ ცნობილი კომპანია, თუმცა რა თქმა უნდა რალფ ლორენმა ბევრად უფრო გადაასწრო. ანუ წარმატებაში ხელი შეუწყუს იმან, რომ მან იცოდა უკვე ამ ინდუსტრიის მოთხოვნილებები, იცოდა რა პრობლემები არის ინდუსტრიაში, როგორ უნდა გავამყოლოდი ამ პრობლემებს და ზუსტად მაშინ როდესაც ამ ცოდნა შეიძენდა ამ გამოცდილებას, მე უკვე მზად ხარ, რომ შენი შექმნა რაღაცა უფრო დიდი, რაღაცა უფრო ღირებული. და მესამე კითხვა და მესამე საშუალება, ასე ვთქვათ,
რომელსაც აგრეთვე უნდა პასუხოთ, ეს არის და ძალიან მნიშვნელოვანი და ამით დავამთავრებ ფინალ საუბარს, ვის ვიცნობ მე. ეს არის პირველ რიგში დამოკიდებული და პასუხი არის შენი საკონტაქტო ქსელი, ასე დავუძახებ მე ინგლისურად ეს არის networking. აი ეს network-ი ვინ ყავს შენ და არ გეგონოთ რომ თქვენ არავის არ ვიცნობ და ძალიან ხშირად თქვენ თქვენ აუცილებლად იცნობთ ადამიანს რომელიც შეიძლება თქვენ გამოგადგეთ. ეს შეიძლება იყოს დაწყებული თქვენი მშობლებიდან, დამთავრებული თქვენი მეგობრებიდან. ან თუნდაც მეგობრის ნაცნობი, მეგობრის მშობელის ეს თქვენთვის რაღაცა კონტაქტი არის. თითოეული ადამიანი, რომელსაც თქვენ ცხოვრებაში შევხვდებით, იცოდეთ, რომ ეს არის კიდევ ერთი კონტაქტი, რომელიც არასდროს იცით, როდის შეიძლება გამოგადგეთ, ან არასდროს იცით, როდის შეიძლება თქვენ გამოადგეთ მას. ამიტომ ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი რჩევა იქნება, ეცადეთ რაც შეიძლება, არ არის აუცილებელი რომ ექსტრავერტი იყოთ, ანუ ადამიანებსაც სიამოვნებს ხალხთან ურთიერთობა მუდმივად. უბრალოდ გამოიმუშავეთ ხალხთან ურთიერთობის უნარი, მათთან საუბრის უნარი. ახალი კონტაქტების დამყარების ნიჭი. ამას უნივერსიტეტში აუცილებლად შეგასწავლიან, რა თქმა უნდა, როგორ უნდა გაიცნო ადამიანი, როგორ დაელაპარაკო, ხელით როგორ უნდა ჩამოვარდო, როგორ უნდა გაუღიმო ადამიანს. ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ დაამყაროთ კონტაქტები, რომელიც არ იქნება უბრალოდ ხო ვიცი ვინ არის და იმან იცის მე ვინ ვარ. არამედ გექნება თბილი ურთიერთობა. ჩვენი კომპანიის მაგალითად ერთ-ერთი ყველაზე წარმატების ფორმულა ის არის, რომ გვაქვს ადამიანებთან ძალიან თბილი და პირდაპირი კავშირი. ანუ არაცივი რომ იცი რა არის, აი მე სასტუმროვარ სიტყვაზე შენ თუ კომპანია ხარ აუცილებლად მოხვალ. არ მოვა აუცილებლად შენთან. უნდა გქონდეთ ადამიანური ურთიერთობა ყველა შენს კოლეგასთან, ყველა შენს არაკოლეგასთანაც და აუცილებლად გამოგადგებათ ეს მომავალში. მაგალითისთვის ერთხელ მახსოვს ახალი ჩამოსული ვიყავი ამერიკიდან, უკვე ახალი დაწყებული მაქვს კომპანიაში მუშაობა და ტურ ინფო მოვაწყვეთ ტურ კომპანიებისთვის. და ერთ-ერთი ტურ კომპანიების მართველი პარტნიორი მოვიდა ჩემთან ახალგაზრდა მაწვერი და მეუბნება რომ იცი, მე თქვენთან მუშაობდი დესკის თანამშრომლად წლების წინ. და ახლა იმაზეც იფიქრე, რომ ჩვენ რო ამ ადამიანისთვის თავის დროზე არა ჯანსაღი გარემო შეგვექმნა სამსახურში. ჩვენ რო მას რო ქონოდა ჩვენს მიმართ რაღაცა უარყოფითი გამოცდილება და დამოკიდებულება. ის ხო არასდროს აღარ დაიწყებდა ჩვენთან ურთიერთობას და თანამშრომლობას. ამიტომ არის აუცილებელი, რომ თითოეულ თქვენს მეგობართან, თქვენს კლასელთან, თქვენს პროფესორთან ქონდეთ ძალიან კარგი ურთიერთობა. არა იმიტომ, რომ და არ იფიქროთ, რომ არასდროს ამ ადამიანს აღარ შევხვდები და ამიტომ რაც უნდა ის უქნიო. ყოველთვის იცოდეთ, რომ სამყარო ძალიან პატარაა და თქვენ აუცილებლად კიდევ ერთხელ გადაეყებით ერთმანეთს და არავინ იცის როგორი ურთიერთობა გექნებათ უკვე ახალ ცხოვრებაში. ამიტომ ამაზეც კიდევ ერთ მაგალითს მოგცემ, უბრალოდ სავარჯიშოს მოგცემთ, როგორ უნდა განივითაროთ ეს უნარი. და ეს უკვე ვისწავლე იელის უნივერსიტეტის ერთ-ერთი კურსი, იყო ონლაინ კურსი, რომელიც გავიარე. ეს არის მიდი და აი ესე გადაწყვიტეთ ერთ დღეს გადით გარეთ, თუნდაც ავტობუსში ან ავტობუსის გაჩერებასთან მიდით, ამოარჩიეთ ნებისმიერ თქვენს უცხო ადამიანი, მიდით და დაუწყეთ ლაპარაკი და ეს ლაპარაკი კომუნიკაცია იყოს აუცილებლად უნდა იყოს მომხრივი და დაახლოებით უნდა გაგრძელდეს 5 წუთი. როდესაც კვლევა ჩატარდა სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით და კითხეს აი ეს დავალება რომ მოგცეთ, როგორ ფიქრობთ, როგორ ხასიათზე იქნებით, ანუ უფრო ბედნიერი იქნებით თუ უფრო უბედური იქნებით და ყველა ამბობდა რომ მე უფრო ცუდ ხასიათზე ვიქნები თუ მომიწი ადამიანთან საუბარი. მეორე კითხვა იყო როგორ ფიქრობთ იმს ადამიანი როგორ იქნება და კი შეწუხდება პასუხი იყო ყველას აბსოლუტურად 100% ეგონა რომ ის მეორე ადამიანი უფრო მეტად შეწუხდებოდა თუ გამოესარჩლებოდი. და კვლევა მაჩვენა რომ 100% შემთხვევაში, როდესაც ადამიანს ესაუბრები უცხო ადამიანს და ეს 5 წუთიანი, თუნდაც 2 წუთიანი საუბარი რო იყოს, ოღონდ გულწრფელი რაც თავარია. შედეგად ტოვებს იმას, რომ შენც უფრო ბედნიერი ხარ და უფრო კარგ ხასიათზე ხარ და შენი თანამოსაუბრეც უფრო ბედნიერია ხოლმე და უფრო ამაღლებული დღე აქვს ხოლმე. ამიტომ თუ ეს შეგაშინებთ, ანუ რა შეგაშინებთ, ვიცი რომ თქვენი წარმოდგენა ერთი მაინც დარჩება ის რომ არ გესიამოვნებათ და არც იმას ესიამოვნება, მაგრამ ფაქტები ერთს გვეუბნება რომ ჯამში საბოლოო შედეგად თქვენს დასიამოვნები დარჩებით და თქვენი თანამოსაუბრეც. ამიტომ თუ გინდა ჟურნალიც აწარმოეთ რომ აი დღეს 5 წუთი ველაპარაკე ამ უცხო ადამიანს. არ არის აუცილებელი რომ შემთხვევით შეხვდეთ. შეიძლება ეს იყოს
მაღაზიის გამყიდველი, რომელსაც ყოველდღე ხვდებით, მაგრამ არასდროს ესაუბრებით ხოლმე. უბრალოდ მიესალმეთ და გაეცანით, უთხარით თქვენი სახელი კითხეთ მას, საიდან არის, ან რა საქმიანობასაც ასწავლობდა. უბრალოდ გაიცანით ადამიანი და შეიძლება ეს პატარ-პატარა კონტაქტი იყოს და მაინდა-მაინც ეს კონტაქტი არ გამოგარგეთ ცხოვრებაში, მაგრამ ასე განივითარებთ უნარს ხალხთან ურთიერთობის და ზუსტად ეს უნარი დაგეხმარება თქვენ რომ მიაღწიოთ წარმატებას და კიდევ ერთ მაგალითს მოგიყვან რაში დამეხმარა მე მაგალითად ძალიან ბევრი მაგალითი შემიძლია მოგიყვანო რაში მეხმარება მე ხალხთან ურთიერთობა და ხალხთან თბილი ურთიერთობის და კავშირების ქონა მაგრამ როდესაც თავიდან ჩამოვედი საქართველოში აბსოლუტურად არავის არ ვიცნობდი იმიტომ რომ ან პროფესიონალურად დასაქმებულ ადამიანს ვიყავი ახალგაზრდა 23 წლის ვიყავი თუ არსები აქვს მახსოვს კარგად და ჩემს გარშემო ხო მაინდა-მაინც კარიერულად წარმატებული ადამიანი ბევრი არ იყო მაშინ ყოველი შემთხვევისთვის და უბრალოდ როგორც უნივერსიტეტში მასწავლეს სოციალურ ქსელში არა LinkedIn-ზე პროფესიონალურ სოციალურ ქსელში მოძებნე სხვადასხვა უბრალოდ თავის საქმეში წარმატებული ადამიანი და მან დაინტერესებული ვიყავ ზუსტად EBRD-ით რაღაცა მაშინ საინტერესო ის იყო ორგანიზაცია და არც ერთი საერთო კავშირი არ კონტაქტი არ მქონდა იქ მომუშავე ადამიანებთან და ძალიან რთულია დაიწყო ნოლიდან ადამიანთან ურთიერთობა. ამიტომ შევხედე ყველა თანამშრომლს EBRD-სას და ამოვარჩიე ის პიროვნება, რომელსაც ჩამოთვლილი ქონდა თავისი ინტერესები და აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთი ემთხვეოდა ჩემს ინტერესებს და ჩემს ღირებულებებს. და მივხვდი, რომ ამ ადამიანთან ყველაზე მეტად გამიმარტივდებოდა ურთიერთობა და უბრალოდ მივწერე ძალიან მარტივი წერილი. გამარჯობა, მე ვარ ერიკო კაია, უბრალოდ მინდა რომ გავიცნო აი ამ ინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანები და ქონდეს უბრალოდ პროფესიონალური ურთიერთობა. იმდენად ნასიამოვნები დარჩა ეს ადამიანი ჩემი წერილით, რომ უბრალოდ გაცნობა მინდოდა. რომ ისიც დიდი სიამოვნებით გამიცნო და ზუსტად ეგ ადამიანი მე მოგვიანებით აღმოჩნდა ის ადამიანი, ვინც ჩემ თავს გაუწია რეკომენდაცია, რომ ავიყვანე უკვე ინვესტორთა საბჭოს სამდივნოში ბიზნეს ანალიტიკოსად სამუშაოდ და მან მივიღო ზუსტად ეს ძალიან კარგი სამსახური, სადაც უკვე მოგვიანებით შემოქმნა კომფორტის ზონა. ამიტომ მიცოდეთ რომ აუცილებელია ცხოვრებაში წარმატებას ვერას ვერ მიაღწევთ თუ არ გექნებათ ძლიერი და კარგი ჯანსაღი საკონტაქტო ქსელი და იცოდეთ რომ დღეიდან კი არა უკვე დაწყებული გაქვთ თქვენ ამ ქსელის შეძენა და გირჩევთ რომ უნივერსიტეტში და უკვე მოგვიანებით ეს ქსელი კიდევ უფრო განივითაროთ და განივითაროთ ეს უნარები რაზეც მე თქვენ გესაუბრეთ. მოდი რადგან ცოტა დრო კიდე გვაქვს დარჩენილი თუ რამე კითხვები გაქვთ დიდი სიამოვნებით გავცემ იმას პასუხს. აბა რა გაქვთ რამე კითხვები? გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით ბატონო ერეკლე. მე მაქვს ესეთი კითხვა, თქვენ რომ მაგალითად მოიყვანეთ, აი დირექტორად გადაიყვანოს, რა ბედი ეწია იმას? ის მოგვიანებით, მოგვიწია სამწუხაროდ მასთან განშორება, იმიტომ რომ მისი ყოფაქცევა უბრალოდ ეთიკის ჩარჩოებს ცდებოდა უკვე თავისი მეგობრების მოყვანა დაიწყო შესახდა ერთ-ერთ ოთახში იქ ეწეოდა რაც არ იყო სასურველი და მოკლედ სამწუხაროდ ძალიან გაუტყვა და მოგვიწია მასთან დაშორება. მე ძალიან არ მიყვარს ხოლმე ეგ არის ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე მე არ ვარ HR-ი რა თქმა უნდა და თქვა დაბალი საფეხურის თანამშრომლებთან მე არ მიწევს ხოლმე მათი აყვანა და განთავისუფლება, მაგრამ მენეჯმენტსაც შეეხება, ეს ჩემი მოვალეობაა ხოლმე და მინდა გითხრათ, ეს არის ყველაზე მტკივნეული პროცესი. არასდროს არ არის სასიამოვნო რომ მიხვიდი ადამიანთან და უთხრა რომ ბოდიში მაგრამ სამსახური აღარა გაქვს. მე მახსოვს პირველი ზაფხულის მერე დავბრუნდი რაღაცაზე მომიწე დაბრუნება ამერიკაში და შევხვდი ჩემს ერთ პროფესორს რომელიც მასწავლიდა ზუსტად აი ამ თემას entrepreneurship მეწარმეობას და უთხარი რომ ჩემთვის ყველაზე რთული პროცესი იყო ადამიანის სამსახურიდან გაშვება. და მისი პასუხი და რეაქცია იყო რომ უი ძალიან კარგი მიხარია ამის მოსმენა, იმიტომ რომ ზუსტად მაშინ უნდა შეწყვიტო მუშაობა სამსახურში, როდესაც შემდგომ ადამიანის სამსახურიდან გაშვება უკვე მარტივი ხდება. ამიტომ ეს ერთ-ერთი ის არის რაც ამახსოვდა და ესეთი ადამიანი დიახ სამსახურიდან გავუშვით, ეხლა ალბათ ახალი სამსახური დაიწყო სადაც სხვაგან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთ მაღალ თანამდებობაზე აღარ იქნება. და რა თქმა უნდა, კარგ რეკომენდაციასაც ვერ მიიღებს. ამიტომ იცოდეთ რომ არ გეგონოთ რომ თუ ძალიან კარგად ასრულებთ თქვენ საქმეს ეს არ დაფასდება, შეიძლება იმ დროს არ ჩანდეს, მაგრამ აუცილებლად დაფასდება და არის შემთხვევები, როდესაც ფიქრობ რომ ვერავინ ვერ გაიგებს, ცუდად იქცევი და იქცევი ცუდად და ესეც აუცილებლად გამოვლინდება. აბა სხვას თუ გაქვთ კიდე რამე კითხვები? მე მაქვს ბატონო ერეკლე თქვენთან შეკითხვა. მე მაინტერესებს თქვენი აზრით კომფორტის ზონა, ანუ
კომფორტ ზონასთან დაკავშირებით მაქვს კითხვა, ან როდის არის ან კომფორტ ზონა ყოველთვის არ არის საკმარისი, ან ყოველთვის უნდა განავითარო რატომ? ხო შეიძლება სიტუაცია იყოს, როდესაც ჩემი კომფორტ ზონა საკმარისი იყოს. შემოსავალი წინდენი მქონდეს, რამდენიც არის სიტუაცია ძალიან ბევრი, რაც ძალიან ყოფნიდეს, ის საქმე იყოს, რაც მიყვარს, არავის არ მინდოდა ჩემი კომფორტ ზონის შეცვლა. თუმცა ჩემი ცხოვრება მაგმაყოფილებდეს. ამაზე აბსოლუტურად. კი, რა თქმა უნდა, შეიძლება კომფორტის ზონა არ არის ცუდი იმ გაგებით, რომ უკვე ბედნიერი ხარ იმ ცხოვრებით, რაც უკვე გაქვს, მაგრამ კომფორტის ზონიდან გამოსვლა არ ნიშნავს აუცილებლად, რომ უფრო მაღალ ანაზღაურებად სამსახურს იშოვი, ან უფრო მაღალ თანამდებობაზე წახვალ. კომფორტის ზონისგან გამოსვლა და განვითარება, რომელზეც მე მქონდა აქცენტი, ეს შეიძლება იყოს შენი პიროვნული განვითარება. ეს იყო ცოდნა, ახლა შეიძლება თქვა, რომ იცი რა არის, მე საკმარისად ჭკვიანი ვარ, რა საჭირო არის, რომ ვიცოდე უფრო მეტი. მაგრამ თვითონ კვლევებიც აჩვენებს, რომ ადამიანი არასდროს არ კმაყოფილდება, უფრო მეტიც. ადამიანი ყოველთვის ეგუება იმ მდგომარეობას, რაც აქვს. აი მაგალითად, რამდენჯერ ყოფილა თქვენ ანუ ჯერ პატარები ხართ, შეიძლება არ გქონიათ ეგ შემთხვევა, მაგრამ გვაქვს რაღაცა ხელფასი და ფიქრობთ, რომ აი ეს ხელფასი ახლა გამიორმაგდეს და მეც აღარ მომინდება. გაგიორმაგდება და კვლევები არსებობს, ძალიან ბევრი კვლევა არსებობს ამ შესახებ, რომ გაგიორმაგდება, მაინც უფრო მეტი მოგინდება. და როდესაც მიიღებ ამ მეც, მაინც უფრო მეტი მოგინდება. ეს არის ადამიანის ბუნება. ყოველთვის ეგუები შენს გარემოს. მაგალითად, ტელეფონი მობილური რო გამოვიდა, მეტი რა გინდოდა შეგეძლო გეკავშირა ადამიანთან დაგერეკა ყველანაირი ქსელები, ფიზიკური ქსელების გარეშე. მაგრამ მე მოუნდა თამაშები. თამაშები კარგი იყო, მეტი რაღა უნდა გდომოდა მობილურისგან. მე მოუნდა ფოტოაპარატიც რო ყოფილიყო მობილური და ასე შემდეგ. და დღეს მაგალითად იყიდით ისეთ მობილურს, სადაც არც თამაშებია, ან არც ინტერნეტია, ან არც მობილურის არის საქმე, ფოტოაპარატი. რა თქმა უნდა არა, იმიტომ რომ სტანდარტებიც იზრდება და თქვენი მოთხოვნებიც გაიზრდება აუცილებლად და ელემენტარულად როცა შეეგუებით, კომფორტის ზონა მე ძალიან კარგად ვიყავი, უბრალოდ ვიცოდი რომ გავიდოდა დრო და მე ძალიან უბედური ვიქნებოდი, იმიტომ რომ მეტი ვეღარ განვითარდი, იმიტომ რომ ვიცი მე საკუთარ თავს ვიცნობ და ვიცი რამდენად ამბიციური ვარ და ვიცი რომ მე ამბიციები მომყავდა და არაერთი ადამიანი მყავდა ნანახი, რომელსაც ამბიციები ბევრი ქონდა, მესწრები კი ძალიან ცოტა და უბრალოდ არათვითრეალიზებული იყო ადამიანი. თუმცა თუ კომფორტის ზონა იცოდეთ, რომ არ ნიშნავს თვითრეალიზებას. თვითრეალიზებული რო იყო, აუცილებლად უნდა განვითარდი, აუცილებლად უნდა გაიზარდო და ზრდას ადამიანი კიდე არასდროს არ შეწყვეტს. სწორედ გიპასუხე კითხვას თუ კი რაღაცა გამოვჩაყმე. მიპასუხეთ, უბრალოდ ჯერ კიდევ ვფიქრობ და თუ კიდე გამისცემთ, დაგისვათ კიდევ ერთ. ამ თემასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა. კი ბატონო. ძალიან ბევრი ინფორმაცია მიიღეს და ბევრი ნიუანსი, ისეთი გულახდილად გაზიარებული, რაც ნებისმიერი არა მხოლოდ ბიზნესის დაწყებისას, არამედ თუნდაც სწავლის დაწყებისას და თუნდაც საერთოდ ადამიანის პიროვნული განვითარების ყველა ეტაპზე საჭირო და გასათვალისწინებელი არის. კი ბატონო. დამატებით მინდა უთხრა, თუ ვინმეს დაჭირდება კონტაქტი, მე სხვა ადამიანის Facebook-ზე არ ვიმატებ, მაგრამ ყოველთვის სიამოვნებს ადამიანებს დახმარება, ამიტომ თუ გინდათ მოგწერთ ჩემს email-ს და თუ რამე კითხვა გექნებათ, ან რამე რჩევა დაგჭირდებათ, მე დიდი სიამოვნებით გიპასუხებ და ერთი რამე გახსოვდეთ, მე ბავშვობიდან ახალგაზრდობაში ძალიან მერიდებოდა ხოლმე, რომ ადამიანისთვის მეთხოვა დახმარება. იმიტომ რომ აი ესეთი არ ვიცი იდეოლოგიით ვიზდებით, რომ აი სიცხვილია ან არ შეაწუხო ადამიანი, მაგრამ სიმართლე ის არის, რომ შესაძაც ადამიანს ეხმარები, შენ უფრო ბედნიერი ხარ ხოლმე, ვიდრე ის ადამიანი, ვის დახმარებას ღებულობს. ამიტომ არავის არ მოგერიდოთ, გახსოვდეთ, რომ ის ადამიანი, რომელსაც დაგეხმარებათ, ბევრად უფრო ბედნიერი იქნება ამ საქმით, ვიდრე თქვენ თვითონ. ასევე შეგიძლიათ მოიწეროთ კითხვები, ვისაც ანუ შეკითხვის დასმის საშუალება არ აქვს და ჩვენ გავაჟღერებთ ბატონ ერეკლესთან. კი, ვკითხულობ კიდევაც ჩატს, ამიტომ თუ გაქვთ კითხვები და შეიძლება ისეთი ადამიანი იყოს, რომელსაც არ სიამოვნებს საუბარი, არ მოგერიდოთ, მოიწერეთ და თუ გერიდებათ, მაინც ამოიღეთ ხმა. გადადგით ნაბიჯი და გამოდით კომფორტის ზონიდან. მე მექნება ერთი შეკითხვა, ესე ჩართვა მექნება თუ ისაა. ან თქვენ წეღან გაუსვით ხაზი, რომ მენეჯერსა და ლიდერს შორის არის განსხვავება. მე ხა თქვენ ხედავთ როგორც კარგ მენეჯერს და როგორც ასევე ლიდერს, იმიტომ რომ თუნდაც ის გულახდილობა, თუნდაც ის თქვენი საქმისადმი დამოკიდებულება და ის რომ ახსენეთ, რომ ნებისმიერი თანამშრომელს რასაც დაავალებთ პირადადაც შეგიძლიათ შეასრულოთ, ეს ყველაფერი მე ვფიქრობ, რომ არის ლიდერის თვისებები. და აი მოდით ჩვენს ახალგაზრდებსაც რო ცოტა უფრო ამ მიმართულებითაც რომ ცოტა უფრო გაუხსნათ ის რომ აი სად გადის ზღვარი თქვათ მენეჯერსა და ლიდერს შორის ან არის თუ არა ეს ერთი და იგივე თუ არა რატომ
რა თქმა უნდა არის ზღვარი და ისეთი არის ძალიან ბაცი ზღვარი ძალიან რთულია თქვა რომელი არის ლიდერი რომელი მენეჯერი საქმე ის არის რომ მენეჯერის თავარი ფუნქცია ეს არის ადამიანებში აღმოაჩინოს უფრო აღმოჩენს არა გაარკვიოს რომელ ადამიანს რა უნარები აქვს რა პოტენციალი აქვს და მაგ პოტენციალის მიხედვით გაანაწილოს და გააკეთებინოს ის საქმე რაშიც ყველაზე კარგ რეზულტატს მიიღებს მაშინ როდესაც ლიდერი უნდა ავითარებდეს და აღვივებდეს ამ ადამიანში პოტენციალის მაქსიმუმს ანუ შეიძლება ლიდერმა არ უთხრას რომ აი შენ წადი და ეს გააკეთე მაგრამ როცა რაღაცას აკეთებ ლიდერი მაქსიმალურად შეგიწყობს ხელს რომ გამოავლინო შენი საუკეთესო მხარე აი ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, თორე რა თქმა უნდა ამაზე სელექციები შეიძლება ჩავატაროთ რა არის კარგი ლიდერი და ამაზეც არ არის ერთგვარი პასუხი, ამაზე ძალიან ბევრი კვლევა არსებობს და ძალიან ბევრი არ გულისხმობ 1, 5, 10 და 20, არსებობს ასობით კვლევები და ერთ-ერთი ყველაზე კარგი კვლევები რაც წამიკითხავს, ეს არის Harvard Business Review-ს მიერ გამოქვეყნებული სტატიები ლიდერობის შესახებ, რომელიც სხვათა შორის საქართველოში ქართულად გადათარგმნით იყიდება. კარგი თარგმანი არ არის, მაგრამ სულ არაფერს ჯობია ისე რომ თუ გაიცნობით პირიქით მივესალმები მე ამას. მადლობთ. არაფერს. აბა კიდე თუ გაქვთ რამე კითხვები სტაჟირებასთან დაკავშირებით ან რამე სხვა თემასთან დაკავშირებით? კითხვები ამ ეტაპზე არ არის, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ხას გავუსვავ, რომ პრინციპში შეიძლება მაინც იყოს, მაგრამ აქ დღეს მოწვეული ყავს, ანუ ეს სტუდენტებისგან კიდევ ცოტა განსხვავებული აუდიტორია, ეს არიან სკოლის მოსწავლეები და უნდათ ასე ვთქვათ, პირველი ხედი ნახონ ბიზნესის მიმართულებით, მოისმინონ ესეთი კომპეტენტური ადამიანისგან ცოტა შიგნით ჩაიხედონ და გააკეთონ გადაწყვეტილება, თქვათ ისწავლონ ბიზნესის სპეციალობაზე თუ რა გააკეთონ და შეიძლება აქედან გამომდინარე უფრო მეტად ისმენენ დღეს როგორც ხედავთ. ერთ-ერთი აისოფო იწერება, შეგიძლიათ რომ მოკლედ გვესაუბროთ მარკეტინგის სფეროზე. კი ბატონო, კარგი იქნება რომ ვიცოდეთ კონკრეტულად რა გაინტერესებთ, ანუ რა შეისწავლით, რა საქმიანობა თუ რა გაინტერესებს მარკეტინგზე. ჩვენ სხვათა შორის მარკეტინგი აკოლია 2019 წლამდე. და ზუსტად მაგ წელს ავიყვანეთ მარკეტინგი და ზუსტად მაგ წელს დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა და აღმოჩნდა რომ ძალიან გამოგვადგა, იმიტომ რომ ყველა დეპარტამენტი რაღაცით ერთმანეთთან არის დაკავშირებული ნებისმიერი სახის ბიზნესში და მარკეტინგსაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, თუმცა რა თქმა უნდა თქვენ თუ უნდა მისცეთ მნიშვნელობა ამ სფეროსაც. მაგალითად, ჩვენ შემთხვევაში ერთ-ერთ თემას უკავშირდება, რაზეც უნდა ყოფილიყო დღევანდელი ლექცია, ეს არის როგორ უნდა მიაღწიოთ ლიმიტირებული რესურსებით მაქსიმალურ შედეგს. და მარკეტინგის დეპარტამენტი გამოგვადგა ჩვენ შემთხვევაში ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ეს ის დეპარტამენტი იყო, რომელმაც არა მხოლოდ სახელი მოუტანა კომპანიას, არამედ მოუტანა ფინანსური შემოსავალი და ფინანსური მოგებაც. ამ დეპარტამენტმა ხელი შეუწყო ერთ ყველაზე მნიშვნელოვან დეპარტამენტს, ეს არის გაყიდვების დეპარტამენტს. და არა მხოლოდ რეკლამებით და ასე შემდეგ, რაც კვლავ აი მაგალითისთვის მარკეტინგი ძალიან ახალგაზრდა მარკეტერი ყავს ჩვენ უფროსი, რომელსაც ქონდა ძალიან ძლიერი და აქვს ძალიან ძლიერი საკონტაქტო ქსელი, რაზეც ვისაუბრე და რაში გამოადგა მაგალითად ეს ქსელი. ზუსტად იმიტომ რომ იცნობდა ტელევიზიებში, რადიოებში, ჟურნალებში, გაზეთებში ასეთ ძალიან მნიშვნელოვან ადამიანებს და დიდ ფიგურებს ასე ვთქვათ. გამოიყენა თავისი ეს კავშირები იმისთვის რომ ბარტერების სახით, ბარტერი ვინც არის რა არის, ეს არის ოდესაც არაფინანსურად თავაზობ რაღაცა სანაცვლოდ, ანუ მის სერვისები სანაცვლოდ რაღაცას თავაზობ. მაგალითად, სასტუმრო შემთხვევაში, შენ შეიძლება შესთავაზო ადამიანს დარჩენა შენ სასტუმროში რამდენიმე დღით, ან ერთი კვირით, ან ორი კვირით, გააჩნია რაზე არის და სანაცვლოდ ის ადამიანი შემოგთავაზებს თავის სერვისებს. და ზუსტად აი მაშინ როდესაც ძალიან შემცირებული ქონდა გამოყოფილი ფინანსური რესურსები ამ დეპარტამენტისთვის, გამოიყენა თავისი კონტაქტები და ნაცნობობა იმისთვის, რომ დაეპატიჟებინა ბარტერით სხვადასხვა ჟურნალ-გაზეთებისა და ტელევიზიის და რადიოების წარმომადგენლები და შესაბამისად უფასოდ გაგვიკეთა რეკლამა ასე გამოვიდა. და ასე
სხვადასხვა სახის მარკეტინგი არსებობს, მაგალითად, ზოგი მარკეტინგული ხერხი სხვადასხვა ბაზარზე სხვადასხვა საშუალებები მოქმედებს კარგად. საქართველოში მაგალითად სოციალური მედია არის ძალიან წარმატებული იმისთვის, რომ კარგი სახელი და რეკლამა გაუკეთო შენს კომპანიას და ეს ალბათ თქვენ თუნდაც იცით. სხვა ქვეყნებში სხვადასხვა სოციალური მედია არის პოპულარული და ყველა ბაზარს უნდა მოერგოს მარკეტერი და შესაბამისად მიიღოს სწორი გადაწყვეტილებები და ყოველთვის ამოცანა მთავარი არის ეს რაც შეიძლება მეტი სარგებელი მოიტანოს რაც შეიძლება ცოტა რესურსებმა. იმიტომ რომ რესურსები საქართველოში როგორც წესი ძალიან შეზღუდულია ხოლმე. დაახლოებით გავეცი კითხვას აბა კიდე. კიდევ არის კითხვა. კი ბატონო გაგიზიარებთ აქვე სხვათა შორის რჩევას მოგცემთ ახლა დიდი მნიშვნელობა არ ექნება ამას ჩვენთვის მაგრამ ყოველთვის ყველა ადამიანი აკვირდება ხოლმე სხვების ყოფაქცევას შეიძლება მაგალითად მე არავის არ თქო ხოლმე რომ მესაუბროს ბატონო ერეკლეთი მაგრამ ყოველთვის აკვირდები ხოლმე რომელი თანამშრომელი როგორ მესაუბრება ხოლმე ეს რა თქმა უნდა გავლენას არ იქონიებს ჩემი მადამი დამოკიდებულებაზე ან მადაწინაურება არ დაწინაურებაზე მაგრამ ყოველთვის აკვირდები ხოლმე იმიტომ რომ ეს აჩვენებს თქვენს მიდგომას და თქვენს დამოკიდებულებას საქმისადმი. მაგალითად მენეჯერები, რომელთანაც ძალიან ახლო ურთიერთობა არ მაქვს, მე ბატონო ერეკლეთი მესაუბრებიან, მაშინ როდესაც შეიძლება ძალიან კარგი ურთიერთობა მაქვს მაგალითად ჩემს ერთ-ერთ დამლაგებელთან, რომელიც ბავშვობაში თურმე ნაყინებს ყიდა და მე ვიყავი ესეთი ბავშვი, რომელიც მისგან ყიდულობდა ხოლმე ნაყინებს კოჯორში. და იგივე ეს დავიწყა მესაუბარი მეილსაც მოსამომწეთ ეცადეთ რომ ჩემთან არა მაგრამ ზოგადად მეილების წერისას ეცადეთ რომ იყოთ მაქსიმალურად პროფესიონალურები და დაალაგოთ ისე როგორც პროტოკოლს მოეთხოვება ხოლმე მე მაგალითად ვისაც არ უნდა წერდე მეგობარს თუ არა მეგობარს თუ რა თემაზეც არ უნდა წერდე ყოველთვის ვფრო ყოველთვის იყოს სწორი ფორმატი მეილის ესეც უბრალოდ ხაზს უსვამს ხოლმე რომ აი მე ეს საქმე არის მე მესმის რომ ეს საქმეა და ამიტომ გაჩვენებ ამით ხოლმე. საუკეთესო რჩევებია და ძალიან ისეთი, რომელსაც შეიძლება როგორც წესი ერიდებიან ხოლმე, ჩათვლიან ნაკლებ პოპულარული, ეს არის ნამდვილად იმ ადამიანის რჩევები, რომელიც მუდმივად მზად არის დაეხმაროს ახალგაზრდას, ასწავლოს მართლა რასაც ქვია სწავლა და სწორი რჩევები. კი ბატონო მართლა გუწევად ძალიან მიხარია ხოლმე როცა ვეხმარები ადამიანებს და ერთ-ერთი მიზეზიც არის ატომაც გადავწყვიტე რომ ყოფილიყავი ამ ინდუსტრიაში იმიტომ რომ ქართულად შეიძლება აითარგმნება სწორედ მას მიზლობას ისე როგორც საჭიროა hospitality რასაც ქვია ეს უნდა იყოს შენს ბუნებაში და თოთ მაგას ვამბობდი როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი ტურისტში რომელიც ბუნებით არ ეკუთვნის ამ ინდუსტრიას ჩემთვის ადამიანის დახმარება და რაღაც დახმარების ხელის გაწვენა იმდენად სასიამოვნო არის რომ არ წარმომიდგინო მე სხვა ინდუსტრიაში რო ყოფილიყავი ამჟამად ყოველ შემთხვევაში. ძალიან კარგია ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოა და პირადი მაგალითებზეც ყოველთვის უფრო თვალსაჩინო არის ხოლმე და გასათვალისწინებელი და კარგად რომ ამახსოვრდებათ მსმენელს როგორც წესი. და მე მგონი დასასრულს მივახლოვდა ჩვენი შეხვედრა. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ერეკლე, აი უაღრესად საინტერესო იყო და ისეთი საყურადღებო რჩევები, რომ მე ვფიქრობ, რომ მოქმედი ბიზნესმენებიც უნდა ყოფილიყვნენ. მათთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი რჩევები იქნებოდა, იმიტომ რომ ერთია ნამდვილად განათლების მიღება, შესაბამისი ლიტერატურის გაცნობა თუ ლექციებს დასწრება, მაგრამ მეორე არის ის შინაგანი თანდაყოლილი ტაქტის შეგრძნება და ასე შემდეგ, რომელიც ყველას არ შეუძლია, რა თქმა უნდა, გაუზიაროს თუნდაც კოლეგებს, თუნდაც სტუდენტებს, ახალგაზრდებს და მათ ვინც შეიძლება მათგან ისწავლოს. ასე რომ მე კიდევ ერთხელ ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ დღეს თქვენ იყავით ჩვენი სპიკერი ამ ჩვენი ახალგაზრდა აუდიტორიისთვის და იმეც ვიტოვებ, რომ შემდეგშიც მათ ექნებათ საშუალება კიდევ თქვენი ლექციებზე უშუალოდ დასწრების, თუნდაც ჩვენს უნივერსიტეტში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა თქვენ და მადლობა აუდიტორიას, რა თქმა უნდა, ყურადღებისთვის და საინტერესო კითხვებისთვის.
მადლობა. ასევე დავაანონსებთ თქვენ ის ნებართვით, რომ ჩვენ კიდევ გვექნება მსგავსი შეხვედრა სკოლის მოსწავლეებისთვის უკვე 13 აპრილს, ახლა უკვე სამართლის სპეციალობით, სამართლის მიმართულებით დაინტერესებული ახალგაზრდებისთვის ჩვენი ძალიან კვალიფიციური ექსპერტი, სპიკერი იქნება გურამ მთავართქელოძის უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი, ასევე საერთაშორისო გამჭვირვალეობა საქართველოს საპარლამენტო მდივანი ქალბატონი ლიკა საჯაია და ასევე შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ მის მასტერკლასზეც. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა თითოეულ დამსწრეს, რომ ამ გვიან დროს შემოგვიერთდა, თუმცა სპეციალურად შევარჩიეთ ეს დრო, რომ მეტნაკლებად ყველამ შესძლებოდა სახლიდან დღევანდელი მასტერკლასის მოსმენა. დიდი მადლობა, დაგემშვიდობებით. მადლობა და წარმატებას გისურვებთ ყველას.